მადლობა. შუადღემ მშვიდობის. მოგესალმები ნუკამ. მოგესალმები თაკო. ლაბორატორიის მაყურებელს. თაკო, რაღაც საინტერესო დღე გვაქვს რა. კი, ნამდვილად გამორჩეული დღე გვაქვს. თან დღეს კოტე მარჯანიშვილის დაბადების დღეა. Да, амис ирглив витриалებთ პირველ ბლოკში ნამდვილად. კი და ნახოთ ანონსი კიდევ რა ელოდება მაყურებელს წინ და დაგიბრუნდეთ. მაგრამ საინტერესო დღე იქნება. 1840 წლის 9 ივნისი აკაკი წერეთლის დაბადების დღეა. 1862 წელს კი კოტე მარჯანიშვილი დაიბადა. კიდევ რა მნიშვნელოვანი მოვლენებით გამოირჩევა ეს დღე იხილეთ ჩვენს კალენდარში. კოტე მარჯანიშვილის ცხოვრებისა და მოღვაწეობის გაუხმაურებელი დეტალები იხილეთ დღეს ლაბორატორიის ეთერში. ფილმებისა და ანიმაციის გახმოვანების სპეციფიკა ლაბორატორიაში სტუმრობს მსახიობები დიმიტრი ტატიშვილი და ზვიად დოლიძე. რაც ქარგვა დაიწყა, ჩემთვის ყველაფერი შეიცვალა. ქართველი ემიგრანტი ქალის ისტორია გზა სირთულეებიდან წარმატებამდე. დავბრუნდით თაკო, კოტე მარჯანიშვილზე ვსაუბრობდით. კი, ნამდვილად და ეს არის რეჟისორი, რომელმაც შეცვალა თეატრალური სამყარო იმ პერიოდში 20-იან წლებში და განვითარების აბსოლუტურად სხვა ეტაპზე გადაიყვანა თეატრი და ის ერთ-ერთი საინტერესო ფრაზას ამბობს, რომ თეატრი არის ჩემი შეყვარებული, რომელსაც არასოდეს ვუღალატებ და აი სიკვდილის კარამდე ერთ გული დავრჩებიო და მართლაც ასე იყო და 149 წელი გავიდა კი მისი დაბადებიდან და დღეს ძალიან ბევრს ვისაუბრებთ მასზე და საინტერესო ამბებსაც გავიგეთ. თუმცა სანამ უშუალოდ უკვე კოტე მარჯანიშვილზე გადავიდოდეთ, უნდა ვნახოთ აუცილებლად ამბები, რომელიც დღეს მოხდა. დღეს აკაკი წერეთელის დაბადების დღე და არ ვიცი, დაემთხვა თუ როგორ არის ეს ამავე, მაგრამ სწორედ კოტე მარჯანიშვილის დედა იყო ადრესატი ელისაბედ ჭავჭავაძე იმ წერილებისა, რომელიც მას აკაკი წერეთელმა მიუძღვნა. კიდევ რა საინტერესო ამბები მოხდა დღევანდელ დღეს, ამას უკვე ჩვენი კალენდრიდან შეიძლება. 1815 წლის 9 ივნისს დასრულდა ვენის კონგრესი, რომელმაც ნაპოლეონის ომების შემდგომი ევროპის მოწყობის პრინციპები ჩამოაყალიბა. 1889 წელს ჯორდანო ბრუნოს ძეგლი გაიხსნა რომში, მისივე დაწვის ადგილზე. 1904 წელს ლონდონის სიმფონიურმა ორკესტრმა პირველი კონცერტი გამართა. 1924 წელს უოლტ დისნეის ანიმაციური სერიალის დონალდ დაკის დებიუტი შედგა. 1949 წელს რუსთაველის თეატრი სრულიად დაიწვა, მხოლოდ მისი ფასადი გადარჩა. თეატრი ერთ წელიწადში საარქივო ფოტოების მიხედვით აღადგინეს. 1963 წელს უინსტონ ჩერჩილი ამერიკის შეერთებული შტატების საპატიო მოქალაქე გახდა. 1967 წელს საბჭოთა კავშირმა ისრაელთან დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვიტა. 1994 წელს პრეზიდენტ ნურსულთან ნაზარბაევის გადაწყვეტილებით ყაზახეთის დედაქალაქი ალმაატიდან აკმალუში გადაიტანეს. 1998 წლიდან 2019 წლამდე ამ ქალაქს ასტანა ერქვა. 2010 წელს ბენინიო აკინო ფილიპინების პრეზიდენტად აირჩიეს. 2012 წელს საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ევროპის 1000-ის გამარჯვებული გახდა. 1862 წელს ქართველი რეჟისორი კონსტანტინე მარჯანიშვილი დაიბადა. 1963 წელს ამერიკელი მსახიობი ჯონი დეპი დაიბადა. ესეც დატვირთული და საინტერესო დღე ყო. ხო, ფიქრობ, რომ კოტე მარჯანიშვილს რომ ჯონი დეპი ენახა. მეტად როგორი რეაქცია იქნება, როგორი თანამშრომლებდნენ, საინტერესო იქნებოდა, თუმცა მე მგონი ჯონი დეპზე საუბარს კოტე მარჯანიშვილზე ვისაუბრეთ ჯოკია და ნახოთ რუსკა ხვედელიძის სიუჟეტი, რომლიდანაც უფრო მეტ ამბავს გავიგებთ. თეატრი ჩემი ერთადერთი შეყვარებულია. ვისი ჭეშმარი და დერტგული ვიღავი და არასდროს მიღალატია და არც უღალატებ, ვიდრე სამარის კარამდე არ მემიტანენ. ამბობდა კოტე მარჯანიშვილი, რომელიც 1872 წლის 9 ივნისს დაიბადა. თავის შემოქმედება 1901 წელს დაიწყო, პირველი სპექტაკლი ქალაქ ვიატკაში შედგა, ზიაბანია დადგა. შემდეგ იყო უკვე ნეზლობინის თეატრი მოსკოვში. საკმაოდ დიდი გამოცდილებით დაბრუნდა რუსეთიდან, სადაც სამხატვრო თეატრის ერთ-ერთი დამაარსებელი იყო. სწორედ ეს გამოცდილება ქართული თეატრის განვითარებას მოახმარა. მუშაობა დაიწყო რუსთაველის თეატრში, სადაც დადგა ცხრის წყარო, ლოპე დე ვეგას პიესა. 6 წლის შემდეგ ის მოდის რუსთაველის თეატრიდან და იწყებს მუშაობას სრულიად ახალ თეატრში, რომელსაც ქუთაის ბათუმის თეატრი ერქვა, დღეს კი მარჯანიშვილის სახელობის თეატრი ქვია.
მან გარს შემოიკრიბა, როცა არსებდა ქუთაის ბათუმის თეატრს, არა მხოლოდ მსახიობები, არამედ მხატვრები და თან ისეთი მხატვრები, როგორც ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი და რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდს ვერაული, პეტრე ოცხელის და კოტე მარჯანიშვილის ტანდემი. ეს არ არის როგორც რეჟისორი და მხატვარი, მათ ერთად შექმნეს ეპოქა ქართულ თეატრში. მრავალფეროვანი ინტელექტუალური ხედვით და შემოქმედებითი სინთეზით 20-იან წლებში მან საფუძველი ჩაუყარა თანამედროვე ქართული თეატრის განვითარებას და შექმნა თეატრი, სადაც ანტიკური, კლასიკური თუ თანამედროვე დრამა თანაბრად იდგმებოდა. დგამს იმ სპექტაკლებს, რომელმაც შეცვალა ქართული თეატრის გეზი მთლიანად და ეს არის ცნობილი ურიელ ლაკოსტა, რომელიც 80 წლის განმავლობაში იყო თეატრის რეპერტუარში, იმდენად შედევრია, რომ სპექტაკლი ვერ დაიშალა, ვერ განადგურდა. და ასევე არ უნდა გვაუწყდეს მისი კინოში მოღვაწეობაც. სამანიშვილის დედინაცვალი, ამოკი, ქარიშხლის წინ, ასევე საოპერო სპექტაკლები, დიმიტრი არაყიშვილის თქმულება შოთა რუსთაველზე, აბესალომ და ეთერი, ანუ მრავალმხრივი ადამიანი იყო და აი მრავალმხრივი ხელოვანი. კოტე მარჯანიშვილი 1923 წლის 17 აპრილს მოსკოვში გარდაიცვალა, თუმცა მისი ნივთები ასახავენ შემოქმედებას, რეალობასა და მის მარადიულ ემოციას. ჩანს იგრძნობა, რომ აი იმ დროის გამოძახილია და დიდებული ადამიანის შეხება, ანუ ჩვენთან კავშირში, აი ამ ნივთები რამდენი უდიელის დროს, ოტელოს დროს და რამდენი რამე აქვს მოსაყოლი ამ ნივთებს, უფრთხილდებით ამას და ძალიან სიამაყითაც კი. რო აი ბატონი კოტე ყავს. დიდი მადლობა რუსკა ხვედელიძეს ასეთი საინტერესო სიუჟეტისათვის, მართლა ინფორმაციული იყო და დარწმუნებული ვარ მაყურებელმა ბევრი ისეთი რამ გაიგო, რაც არ იცოდა აქამდე. თუმცა მე მგონი კიდევ უფრო მეტის გაგებას შეიძლება. მეტის გაგება შეიძლება. კინომკვლევარი გრიგოლ ბასლაი არის ჩვენი დღევანდელი სტუმარი. გამარჯობა, მოგესალმებით. სალამი, მადლობა რომ ხართ ლაბორატორიაში. მე ვესალმები თქვენს მაყურებელს. გრიგოლ, დღეს ძალიან საინტერესო დღე გვაქვს. ბევრი ინფორმაცია გვინდა, რომ თქვენგან წავიღოთ და მოგვიყვეთ. და მოდით უპირველეს ყოვლისა, როგორც ვიცით, თქვენ არ ხართ პროფესიით კინომცოდნე, თეატრმცოდნე. რა საინტერესოა, რა სწორად მოხვედით აქამდე და არქივთან გაქვთ წდომა? აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მოგეხსენებათ. ეხლა ისეთი პერიოდია, როდესაც აი ჩვენი ქართული კინო თითქოს არ არის ისე ზენიტში, როგორც იყო აი თუნდაც 50-იან წლებში, როდესაც ფრინავდნენ ჩვენი კინო ვარსკვლავები და მთელ მასშტაბებს ცდებოდა მათი მოღვაწეობა. ამიტომ გადავწყვიტე ესეთი რამე, რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის შემიქმნა რაღაცა ისეთი პროდუქტი, რითაც ისევ მივაწოდებდი აი ამ ჩვენი მსახიობების შესახებ ინფორმაციებს. და ასევე მინდოდა, რომ არ დავიწყებულიყო ვინ იყვნენ ვერიკო ანჯაფარიძე, სესილია თაყაიშვილი, სანდრო ჟორჟოლიანი და სხვა მსგავსი ესეთი მსახიობები. ამიტომაც შევქმნი სოციალურ ქსელში გვერდები, ჯგუფები, სადაც აი თქვენს ანონში როგორც არის გადმოცემული დაბადების დღეებს ხშირად წერთ, ასევე ჩვენც ვართ ამ ჯგუფის წევრები. ჩვენ ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის და ასე ვთქვათ, ყოველდღიურად ვაცნობ მათ ჩვენი კინომსახიობების შესახებ ინფორმაციებს. აი ამ მოღვაწეობას ვეწევი მე. თუცა კოტე მარჯანიშვილზე რომ ვისაუბროთ, ასოცირდება ფილმთანაც. რა თქმა უნდა. მართალია ჩვენთვის თავარია მიმართულების თეატრია, დიახ. კოტე მარჯანიშვილს ძალიან საინტერესო და აქვს გადმოცემული, რომ თეატრში უნდა გესმოდესო, კინოში უნდა ხედავდეო. თუ არ გესმის თეატრში, შენ რეჟისორი არ ხარ, თუ კინოში ვერ ხედავ, შენ რეჟისორი არ ხარ. და თუცა გაგძელება აქვს საინტერესო მაგ ფრაზას. სწორედ ეს დამემართა მეც. აი რა არის რამე, რაიმე ისეთი რაც საზოგადოებამ არ იცის, რაც კოტე მარჯანიშვილის ცხოვრების შესახებ თითქმის ყველაფერი ცნობილია. ცნობილია მისი დის მონეზონი და დახვეწის ამბავი. რამე არსებობს თქვენთან არქივში? თქვენ გაქვთ რამე ინფორმაცია თუნდაც ოჯახის შესახებ? მე რთულია, ბუნებრივია, ძალიან რთულია, თაკო დამეთანხმები ალბათ, რომ კოტე მარჯანიშვილზე ვისაუბროთ ისე, რომ ადამიანებს გავაცნოთ 159 წლის შემდეგ სხვა თვალით და სხვა კუთხით წარმოუდგენელია. თუნდაც არის ამბავი ისეთი, რაც შესაძლოა, რომ მაყურებლის დიდმა ნაწილმა არ იცოდეს. პირველ რიგში მადლობა თქვენ ამისთვის, რომ აი 159 წლის შემდეგაც ცდილობთ, რომ გააცნოთ მაყურებელს კოტე მარჯანიშვილი.
Ай, ესე საინტერესო გადმოცემა არის. Ალბათ ფიქრობ, რომ ბავშვობიდან ხომ ერთმა დააბერტყა მას ეს თეატრის სიყვარული, კინოს სიყვარული ამ ადამიანს, რადგან ჯერ კიდევ სიყმაწვილეშიო, აი ესეთი გადმოცემა არსებობს, მის მარანში ატარებდა სპექტაკლებს და დგამდა თეატრალურ დადგმებს და ამ თეატრალურ დადგმებში მონაწილეები იყვნენ მისი ოჯახის წევრები, ხოლო მაყურებლები იქაური კახელი გლეხებიო. მოგეხსენებათ, ყვარელს დაიბადა ფოტე მარჯანიშვილი და იქაური კახელი გლეხები. ანუ თავიდანვე იდო ამ ადამიანში ასეთი დაიბადა. ასეთი დაიბადა პირდაპირ, რომ ყოფილიყო აღმომჩენი ახალი თეატრის. ეს იყო არისო ამ განზომი, იმ განზომილების არისო იმ წლების სხვა განზომილებაში იყო უფრო რეალისტური იყო სხვადასხვა სიახლეები შექონდა თეატრში და ასევე წერია მასე, რომ ცდილობდა აღმოეჩინა მსახიობები დრამატურგი, ოპერისტი, კომედიური ჟანრის, ანუ არისო ერთი. ხო, და ყველა ვარ. ხო, არისო შეზღუდული, რომ თქვა ერთი მიმართულებით ემუშავა. რამდენიმე ჟანრში უნდა და რომ ეპოვა, რაც კი თეატრს უკავშირდებოდა. აი თქვენ კარგად ახსენეთ წეღან, რომ შეყვარებული ვიყავი ბოლომდე და მიმყვავ სამარის კარამდე მიმყვავ. ეს არის გამოცდილება. სწორედაც რომ მან შეძლო. და ამავდროულად, როდესაც რუსეთში მოღვაწეობდა კოტე მარჯანიშვილი, საინტერესოდ საუბრობენ მასზე, რომ ხშირად ერთვებოდა სადღესასწაულო ზეიმებში. თუმცა რევოლუციურ ამბებთან არიყო შორს. არიყო შორს და მე ვფიქრობ, სწორედ ეს აი იმ რევოლუციურ ამბებშიც ალბათ თავისი სპექტაკლები, თავისი თეატრი შექონდა და ვფიქრობ, რომ მრავალმხრივ ეცნობოდა აი ამ თავის მაყურებელს და იმ ადამიანებს, ვისთანაც თომა მას ჰქონდა. ესეთი ამბავი უნდა გკითხოთ, მგონია რომ თქვენ ბუნებრივია ამაზე პასუხისგებლობას ვერ აიღებთ. უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი. რომ არა 33 წელს მისი გარდაცვალების ამბავი 37-ში დახვრიტავდნენ, როგორ ფიქრობთ? საინტერესო შეკითხვა. მე ვფიქრობ ესეთ რამეს, რომ კოტე მარჯანიშვილმა შექმნა თეატრი არა მარტო ჩვენთან, შექმნა რუსეთში რამდენიმე ქალაქში, შექმნა უკრაინაში რამდენიმე ქალაქში, ასევე არის გადმოცემული, რომ ლიტვაშიც ჰქონდა კავშირები თეატრალურ დასთან. ამხელა მასშტაბების ქონი ადამიანს ფიქრობ, რომ ესე მარტივად ვერ დაგვეტანდნენ. და მისი დაა თაკო. მისი დაა ის ფაქტორი. ძალიან საინტერესო არის. საინტერესოა ის, რომ მისი მეორე და ძალიან ცნობილი ექიმს გრიგოლ ელიავას ცოლად გაყვა და აი მთელი ოჯახი იყო ნიჭიერების ზეიმი. მისი პირველი და კი მე თამარზე საუბრობ, რომელიც კი ბოდმის წინამძღვრის შემდეგ ის იყო სერაფიმას მონასტრის წინამძღვარი და ღვთისმშობელი გამოეცხადა მე რამდენადაც ვიცი და შემდეგ უკვე მისი დაკავება, ესე მე ამიტომაც ვიკითხე 37 წლის ამბავი, ამიტომ რაღაც ჩაგეკითხეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად დედა თამარი დაიჭირეს სიკეთის გამო. კი ბატონო. და მისი მოღვაწეობის გამო. ესე იგი, საინტერესოა ნახეთ, როგორი საინტერესო დასკვნამდე მივედით. კოტე მარჯანიშვილი იყო უზომოდ შეყვარებული თეატრზე, მისი და თამარი იყო უზომოდ შეყვარებული ეკლესიაზე. ანუ ის თამარი ეწეოდა სულიერ მოღვაწეობას ადამიანებში, კოტე მარჯანიშვილი კი ხელოვნების შესახებ ეწეოდა. ესეც სულიერი. ანუ მათი ეს თანხვედრა და მათი ეს კავშირი მუდამ არსებობდა და ალბათ ვერ გადაურჩებოდა იმ 37 წელს. მეც ასე მგონია. კი ბატონო. სხვა შორის იდეები რა, იდეებითაც ის იყო, თუნდაც სცენიდან წარმოდგენილი, ალბათ ნაკლებად მგონია რომ გაიგებდა იმ დროინდელი. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად გაიგებდა და აუცილებლად ალბათ სამწუხაროდ ის ბედი ეწევა, რაც მაგრამ კარგია რომ მაგამდე არ მივიდა საქმე და კოტე მარჯანიშვილი ღირსეულად გააცილა არა მარტო ქართველმა ხალხმა, არამედ მთლიანად აი იმ ქვეყნების მაყურებლებმა, იმ ადამიანებმა, რომლებმაც ასე ვთქვათ, ნახეს რა შესაძლებლობები ჰქონდა კოტე მარჯანიშვილს და როგორც მოგიხსენებათ, თაწმინდის პანთეონში ღირსეულად არის დაკრძალული კოტე მარჯანიშვილი. სახელობის ამბავიც მაინტერესებს და დედანი გაქვთ თითქმის ყველა იმ ფოტოსი, რომელიც ჩვენ გვაქვს ნანახი ინტერნეტში, ფეისბუქში, ბეჭდურ მედიაში და ასე შემდეგ. თქვენ გაქვთ დედანი, როგორ მოხდა ეს ხოლმე? სხვა შორის, ეს რაღაც აი დამჩემდა ესეთი რაღაც, რომ მე არა მსახიობების ნათესავებთან, ახლობლებთან და რაღაც ის საინტერესო ჩამეგდო ხელში, რომელსაც მე შევინახავ და ასე ვთქვათ, ჩემს არქივად ვაქცევ და ამაში დამეხმარა ქართული
ფილმის სახლის დამეხმარა, რომლებმაც რამდენიმე ფოტოები გადმომცეს. Და ასევე აი ყოფილი შემთხვევა, მაგალითად, ისეთი წიგნი მიპოვნია, აი ჩვეულებრივ გარეთ რო იყიდება წიგნები, გაოცებული დავჭი და ისეთი ფოტოებია ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის მის მშობლების და თავისი, რომ ჩემთვის მართლა სიმდიდრეა და ამას ყოველთვის მოუფრთხილდები და რა ვიცი, რადგან გადავწყვიტე რომ ამ მიმართულებითაც უკვე ნამდვილად გადავწყვიტე. გამეკეთებინა რაღაცა ესეთი რომ გამეცნო ხალხისთვის ეს ინფორმაციები, აუცილებლად ბოლომდე ამ საქმეს გავაკეთე და გავყვები. Ну, кай, მიუხედავთ იმისა, რომ ასეთი კარიერული წარმატება ქონდა, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მხრივ პირადი ცხოვრება რომ ისის შვილების დაღუპვის ამბავი ხო, რომ შვილი გარდაიცვალა. ნაკლებად ცნობილია და ამაზე ზირთადად არ საუბრობენ ხოლმე. ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია? სხვათა შორის არის ესეთი გადმოცემები, რომ კოტე მარჯანიშვილს არ უყვარდა ამაზე საუბარი. და სწორედაც აი ის თეატრი დარჩაო მის შვილებად სიკვდილის ბოლომდე და იმ ნამდვილად თეატრის შეყარებული. სულ ყველაფერი მასზე უკავშირდება თეატრს. კოტე სახელი მარჯანიშვილი ეგრევე თეატრი. ანუ ის შვილებიც კი მისთვის იყო თეატრი და ის დადგმები და აი მაგალითად არის ესეთი ფილმი გოგი რატიანი. რომელ ფილმშიც სხვა შორის ძალიან საინტერესო არის გადმოცემული, რომ თითქოს ჩარლი ჩაპლინის ბიჭუნამ მიაწოდა ამ ფილმის სცენარიო და შემდეგ გადაიღო კოტე მარჯანიშვილმა და იმდენად მოეწონა ის პატარა ბიჭუნა, ის სვანი ბიჭუნა, რომ შემდეგ ამ ფილმს უწოდა გოგი რატიანი და ასე ვთქვათ, კინო თეატრი იყო მისი შვილები და ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ პირველი საბავშვო ფილმიც სწორედ კოტე მარჯანიშვილის გადაღებულია და ეს წამოვიდა მისგან. კი, მისგან წამოვიდა და სხვა შორის ფოტოგრაფი ნოდარ კუჭაიძე ესეთი ადამიანი არსებობს, რომელიც მარჯანიშვილის თეატრის დასის ფოტოგრაფი გახლდათ და ის ოდესაც მესაუბრებოდა კოტე მარჯანიშვილს ესეთ რამე მითხრა, რომ კოტესო შეეძლო ძალიან ლამაზად მოეწყო ინტერიერი აი ამ სპექტაკლებს და ერთ-ერთი მისი მეგობარი, ოდესაც დაპატიჟა კოტემ დავიდა სახლში, განხედაო, ხო იცის რომ ადამიანი ესე ძალიან მაგრად აწყობს აი ამ ინტერიერს და ერთი პატარა საწოლი იდგაო და ერთი დივანი სადაც წამოშობოდა და ამ სიგარეტს ეწეოდა ხოლმეოდა. კითხო რომ კაციო ამხელა ინტერიერს აწყობ თეატრებშიო და სახლში ვერ მოგიწვიაო და მე მხოლოდ თეატრისთვის ვაწყობ ამ ყველაფერს. თუმცა დეკორაციის ფეხით ჩატეხო ის ამბავი, თუ გაქვთ გაგონილი? დიახ, მაქვს გაგონილი. რას უკავშირდება კავშირში? მე ვფიქრობ, ალბათ კოტე მარჯანიშვილს ჰქონდა ეს გარკვეული ხასიათი იმისა, რომ მსგავსი რაღაცები ეკეთებინა. მე აი გენიალურობა სწორედ მაგაშია და ამ ადამიანში სიყო, რომ ყველაფერი რაც კი მასე გვახსენდება, ის დეკორაციის ჩატეხვა, თუნდაც რაღაცა კონფლიქტები ამ თეატრთან დაკავშირებით. ეს სასილეთაყაიშვილი ძალიან მე ვფიქრობ საკმაოდ დადებითი და ხასიათებაა ეს და ეს ზუსტად დიდი ადამიანების ამბავია, რაცაც ქალბატონი სესილია ბატონკოტეზე ამბობს, რომ ჰქონდა ცრუწმენა პრემიერის წინ, როდესაც უკვე გენერალური რეპეტიცია მიდიოდა კარგად, საშინლად ჩხუბობდა, აჩერებდა, ეჩხუბებოდა მსახიობებს, მაგრამ პრემიერის დღეს არ ეუბნებოდა არავის შენიშნას. გამომდინარე იქიდან, რომ მას ჯეროდა, რომ თუკი გენერალური რეპეტიცია წავიდოდა კარგად, ვიღარ შედგებოდა ისეთი კარგი სპექტაკლი. კარგად ჩხუბით. თქვენ რა იცით? კიდევ სესილიას გარდა თუ არსებობს რაიმე ან თქვენს არქივში როგორი ურთიერთობა ჰქონდა მსახიობებთან? ძალიან კარგი და მას უკავშირებენ ასევე გიორგი შავგულიძის აღმოჩენასაც. თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ გიორგი იგივე ჟორა შავგულიძე რა როლი შეასრულა ქართულ კინოხელოვნებაში და ასევე თეატრში. ანუ მას ძალიან კარგად შეეძლო არა მარტო ის რომ მსახიობებთან ურთიერთობა ქონოდა, არამედ ის პოტენციალი რაც გააჩნდა თითოეულ მსახიობს სწორი გზა მიეცა თითოეულ მსახიობს. აი იგივე უშანგი ჩხეიძეს. უშანგი ჩხეიძეს იყენებდა ისეთ სპექტაკლებში, აი ფილმშიც, რამდენიმე ფილმშიც გადაიღო. ყველასთან პოულობდა ისეთ მიმართულებას, რომლითაც ის შედეგს მოუტანდა. შედეგი იყო ის, რომ ქართული კინოხელოვნება ყოფილიყო უკვდავი, რასაც ჩემ ჯგუფსაც სწორედ ეკვია, ქართული კინო უკვდავია. ანუ უკვდავებას შემატებდა მისი თითოეული სპექტაკლი ქართულ მაყურებელს. თუმცა მაქსიმ გორკიზე რომ ვისაუბროთ და ჩეხოვზე, რომლებმაც კოტე მარჯანიშვილის გარდაცვალების შემდეგ მისი
დის პატიმრობა ის შემცირება მოახერხეს. ისე როგორი მეგობრობა ქონდა რომ გარდაცვალების შემდეგ ამ ადამიანებმა არ დაივიწყეს. პრინციპში 25 წელიწადი ის იქ იყო რუსეთში მოღვაწეობდა, ყავდა მეგობრები, საკმაოდ და გავლენიანი შეიძლება ითქვას. რა ასეთი ხალხი? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? დიახ. რა გავლენები ქონდა? სიმართლე გითხრათ, როგორც აი ესე ვთქვათ პოლიტიკურ მხრივ ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აქედან მეტყველებს მეგობრობის ხმამდე. იმიტომ რომ ფაქტია რომ ისინი ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ. კი ბატონო, აქედანვე ეტყობა რომ სადაც გორკი და ჩეხოვი იბრძვიან მისის შემცირებაზე საპატიმროში, ანუ მას გავლენები ჰქონდა ისევ აი ამ თავისი შემოქმედებიდან გამდინარე, იმიტომ რომ მან დაარსა პირველი თეატრები სწორედ რუსეთის რამდენიმე ქალაქში, უკრაინის რამდენიმე ქალაქში, იგივე ხარკოვში მან დაარსა და იყო რეჟისორი რამდენიმე თეატრში და ანუ მის მოღვაწეობა აძლევდა იმის საშუალებას რომ აი ასეთ ადამიანებთან ქონდა მეგობრული კავშირი. ალბათ ეს იყო თაკო არა, გავლენა ამ ყველაფრის, თუმცა თავისუფალი თეატრი. დიახ. რომელზედაც შემდეგ უკვე მის ბაზაზე თაირომა კამერული თეატრი შექმნა. მიმბაძველები ყავდნენ. დიახ. თავისი ხედვა ჰქონდა კოტე მარჯანიშვილს, ყოველთვის ამიტომ იყო მისი შემოქმედება განუზომელი და სხვა რა. როდესაც კოტე მარჯანიშვილი საქართველოს ჩამოვიდა, ჩამოვიდაო, ციტირებ, არ დაივიწყაო თავისი თეატრის ტრადიციები და პირიქით შეასხავა ახალი რეალისტური შემოქმედება თეატრსო. ანუ სწორედ ამაში იყო მისი ეს განსაკუთრებული თვისება, რომ ტრადიციები ქონდა მას ყოველთვის გონებაში, მაგრამ ასხამდა ახალ რეალისტურ. ამიტომ იყო ის, რომ საფუძველიც არ დაივიწყა და პირიქით განაახლა. აქედან წამოვიდა მისი რეფორმატორი და ნოვატორი, როგორც თქვენ ამბობთ, ასე იყო. იმიტომ რომ განახლებული ხანაერი თეატრი შესთავაზა უკვე ქართულ მაყურებელს, რომელიც აქამდე ნამდვილად არ იყო. თან ის გამოცდილებაც, რა თქმა უნდა, ამდენ წლიანი დაიწყო ყვარლის მარნიდან, მერე გადავიდა თელავის თეატრში, მერე გადავიდა ქუთაისის თეატრში, თბილისში და უკვე რუსეთში. საკმაოდ დიდი გამოცდილება ჰქონდა და კი ბატონო, და სწორედ კოტე მარჯანიშვილის სახელობას ატარებს ის ყვარლის აწ უკვე თეატრი. ეს დურუჯის კორპორაცია როდესაც შეიქმნა სანდრო ახმეტელთან ერთად, იმ დროიდან მოდის, თუმცა ვერ გავექცევით ამ კითხვას, რომ ძალზირებად უნდა კითხოთ და სულ მაინტერესებს ბუნებრივი ამაზე ინფორმაცია, რომ თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე განსხვავებული ინფორმაცია, როდესაც 1924 წელს დურუჯის კორპორაცია შეიქმნა სანდრო ახმეტელთან ერთად. ლამარას დადგმის შემდეგ რუსთაველის თეატრში ჩდება ბზარი და კოტე მარჯანიშვილი 26 წელს ტოვებს რუსთაველის თეატრს. რამე ინფორმაცია ჩვენ მხოლოდ ასე ვიფარგლებით, რომ გაჩნდა ბზარი, კრება, რომ კრებაზეც მსახიობებიც კი, ხო, აი რა, ხო, ცოტა ნაწყენი წამოვიდა თითქოს და მე ვფიქრობ ინფორმაციულად გეტყვით, რომ რაც თქვენამდე მოსულა, იგივე მოსულა ჩემამდე. უბრალოდ მე ვფიქრობ ესეთ რამეს, რომ როდესაც ამხელა ორი ადამიანი შეხვდა ერთმანეთს, ძალიან მარტივი შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ სანდრო ახმეტელიც არ იყო პატარა ადამიანი, მასაც თავისი მხედველობა ჰქონდა. მიუხედავად იმისა, რომ სწორედ კოტე მარჯანიშვილიდან წამოვიდა სანდრო ახმეტელი, მაგრამ იმდენად კარგი წამოვიდა კოტე მარჯანიშვილი და უკვე მასაც თავისი ხედვები გაუჩნდა და კარგია, რომ ეს კონფლიქტი მოხდა, იმიტომ რომ ორი ახალი თეატრი შეგვექვნა და იმიტომ რომ უკვე უფრო მეტი გააკეთეს მათ ერთმანეთის საპირისპიროდ. ასეთი ინფორმაცია დაპირისპირება იყო. დაპირისპირება იყო, იმიტომ რომ სწორედ იმ სპექტაკლიდან დაიწყო ეს ყველაფერი. ლამარას გულისხმობს. დიახ, ლამარას გულისხმობს. აი, აზრები შეიძლება. აზრები გაიყო, ხო. ეხლა იქ კონკრეტულად რა აზრები შეიძლება არავინ იცის, მაგრამ რეალურად რაც ჩვენამდე მოსულა, ეტყობა ორივეს თავიანთი შეხედულება ჰქონდა. და შემდეგ ეს შეხედულება გამოიხატა იმაში, რომ გვაქვს რუსთაველის თეატრი და გვაქვს მარჯანიშვილის სახელობის თეატრი. კარგად გამოვიდა ფაქტობრივად, რომ ვთქვათ, საბოლოო ჯამში. Ну, მე მგონი ჩვეულებრივია ორი რეჟისორი, ორი სხვადასხვა ხედვა, ორი სხვადასხვა სტილისტიკა და რთულია ორმა დიდმა ადამიანმა, რომ ისე გაუგოს ერთმანეთს, რომ რაღაცა ისეთ ტანდემი შედგეს, რომ დიახ. ორივე დათმოს თავის სესილეთა ყაშულის სიტყვები მახსენდება, ამბობდა რომ ისე გვაქებდა ხოლმე, ისე გვილოცავდა პრემიერის შემდეგ, გვეგონა რომ ჩვენ არაფერი არ, ჩვენ ის არაფერს შევაშარ იყო, ჩვენ ვაკეთებდით ყველაფერს. დიახ, სესილია თაყაიშვილი, ელისაბეთ ჩერქეზიშვილი, უშანგი ჩხეიძე, ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც გავლენის ქვეშ მოექცნენ
კოტე მარჯანიშვილის კარგი გაგებით ოღონდ ისეთი გავლენის ქვეშ მოექცენ რომ შემდეგ ყველასათვის საყვარელი ბებია გახდა ჩვენი სესილია თაყაიშვილი უშან გიჩხეიძემ კი არაჩვეულებრივი როლები დაგვიტოვა და ელისაბედ ჩერქეზიშვილი კიდევ საერთოდ სოფლიდან აღმოაჩინა კოტე მარჯანიშვილმა და გახდა მარჯანიშვილის თეატრის დასის წარმომადგენელი ამით კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავუსვათ იმას ხაზი რომ კოტე მარჯანიშვილისთვის არ არსებობდა საზღვრები არ არსებობდა ის რომ ვიღაც ყოფილიყო სოფლიდან წამოსული ვიღაც ქალაქიდან წამოსული თუ პოტენციალს დაინახავდა ადამიანში მისთვის ის იყო თეატრისთვის გამოსადეგი ადამიანი ეს იქნებოდა კომპოზიტორი მხატვარი არ ქონა მოგვიდენ რომ ყველა უყვარდა ვინც კი იყო თეატრთან დაკავშირებული კინოსთან დაკავშირებული უყვარდა ყველა და ესეთი რამე არის ცნობილი რომ კოტე მარჯანიშვილიო როდესაც თეატრში შედიოდა აი ესე გააღებდა ამ დიდ კარებს და ყველას უყურებდაო თვალებში აი ამ სპექტაკლების წინ და უკვე იცოდაო როგორ მდგომარეობაში ყავდა თავისი მსახიობებიო უკვე იცოდაო რამდენად კარგად შეასრულებდნენ ისინი დაკისრებულ მოვალეობას და ყველგან სადაბედი არ სულ რაღაც 13 წელი შეძლო მან მოღვაწეობა გაეტარებინა საქართველოში და ხომ ნახეთ რამხელა სივრცეს გასცა მისი შემოქმედება კი და გარდა სპექტაკლებისა მსახიობების აღზარდა ანუ ის თაობა შეიძლება თამამად თქვათ რომ სწორედ მისი დამსახურება ასეთი დიდი არტისტები რო დატოვა დიახ იმ 30-იანი წლების აღმოჩენა მთავარი მსახიობი სწორედ კოტე მარჯანიშვილს უკავშირდება და საინტერესო ის არის რომ არ დაკმაყოფილდა აი ამ თეატრალური სპექტაკლებით და კინოშიც სადა იგივე კრაზანა იგივე ქარიშხლს კი ბატონო და ძალიან საინტერესოა მისი სპექტაკლები დღესღამე უთენებია ურიელ აკოსტა რომელმაც აი ეს 159 წელი ისე გავიდა რომ დღემდე ყოველას ახსოვს. დღემდე ყოველასთვის სასიამოვნოდ გასახსენებელია ეს სპექტაკლები და ეს ფილმები. და დღემდე კოტე მარჯანიშვილი არნაირი არ განმეორებულა და ვისურვოთ რომ ვერთვაინებოს რომ არსებობდნენ. აი სწორედ აი ამ მასს ვცდილობ რომ იქნებ აი იმ მსახიობებიდან გაატანილმა ინფორმაციებმა იქნებ აი ამ ინფორმაციებს მისცეს მოტივაცია რომ იგივე თეატრში იგივე კინოში მოსინჯონ თავიანთები და იქნებ სესილია თაყაიშვილი კოტე მარჯანიშვილი და აქვე არის აქვე არიან ჩვენს ახალგაზრდა თაობაში არის სწორედ აი ამიტომაც გისურვებთ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენ სტუმარი გრიგოლ ბასილაია კინომკვლევარი იყო ლაბორატორიის სტუმარი და თაკო რამდენადაც ვიცი კარგი ამბები ხდება ეროვნულ მუზეუმში და არა მარტო. ეროვნულ მუზეუმში ნამდვილად ძალიან საინტერესო ამბები ხდება. შეგვიძლია რომ მე მგონი 8-დან 18 წლამდეა, ხო? რამდენადაც ვიცი. ეს არის ისტორიის მუზეუმის ანუ გამოფენა, რომელიც მასპინძლობს თურქული კულტურის დღეებს, დამთვალიერებელს შეუძლია ნახოს არქიტექტურა, სამზარეულოს გაეცნოს და თურქულ კულტურას ზოგადად. ეს არის 8-დან 18 ივნისამდე, 18 ივნისის ჩათვლით. კიდევ ერთხელ განმეორდები საქართველოს ეროვნული მუზეუმი. საკმაოდ საინტერესო. ეს არის პირველი კულტურული გამოფენა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ პანდემიის პერიოდში და არის ერთგვარი გახსენება თურქეთის ღირსშესანიშნაობების, ხელოვნების თუ კულტურული მემკვიდრეობის. ჩვენ გვენატრებოდა თურქეთი და ვიფიქრეთ, რომ ჩვენნაირად ბევრს უნდოდა იმ მოგონებების გახსენება. ამიტომ ვეპატიჟებით ყველას, ვისაც უყვარს თურქული კულტურა და გეგმავს თურქეთში მოგზაურობას. Tiflis Tarih Müzesi-nde. ეს არის გამოფენა სახელწოდებით თურქული კულტურის ნაკვალევი. სადაც წარმოდგენილია თურქეთის როგორც მატერიალური, ისე არამატერიალური ძეგლების ფოტომასალა. ექსპოზიციის მოწყობაში დაგვეხმარა საქართველოს ეროვნული მუზეუმი, რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო მის ხელმძღვანელობას. ჩვენი გამოფენის მთავარი მიზანი საქართველოსა და თურქეთს შორის კულტურული ურთიერთობების კიდევ უფრო გამყარება და გაძლიერებაა. თქო ალბათ რაც მეტი გამოფენა იქნება. იმდენად მიხარია, ყველანაირი აქტიულობა მონატრებულები ვართ. ნამდვილად და საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ სრულად შეუძლია ადამიანს მივიდეს და გაეცნოს კულტურას, ანუ სამზარეულოსაც, არქიტექტურასაც და ასე შემდეგ. კი ბატონო. ერთ სივრცეში ეს ყველა. ჩვენ რთულია ერთ ბლოკში კი არა, არ ვიცი, რამდენი გადაცემა ჭირდება კოტე მარჯანიშვილს. მე არ ვიცი, მოახერხეთ თუ არ მოახერხეთ ეს მაყურებელმა განსაჯოს, თუმცა ვეცადეთ, რომ კოტე მარჯანიშვილზე მიგვეწოდებინა მაყურებლისთვის ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გვქონია, რომ დიდმა ნაწილმა ჩვენი მაყურებლების არ იცოდა. ვიქონიოთ ასეთი. ვიქონიოთ იმედი. იმედი. ეხლა რეკლამას ნახავთ, რეკლამის შემდეგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით. დროებით.
Пирбадис цори гамоқенебит, მნიშვნელოვნად მცირდება დაინფიცირების რისკი. Пирбаде срулад უნდა ფარავდეს ცხვირს, პირსა და ნიკაპს და სახეზე მჭიდროდ უნდა იყოს მორგებული. Мохмаребисас არ უნდა შეეხოთ ნიღბის შიდა და გარე ზედაპირებს. Шехების შემთხვევაში დაიბანეთ ხელის საპნითა და წყლით, ან სპირტის შემცველი ხსნარით. Ნიღბის მოხსნა უნდა მოხდეს თასმების მეშვეობით ისე, რომ არ შეეხოთ წინამხარეს და უნდა მოთავსდეს თავდახურულ ურნაში. Пирбаде შეცვალეთ ახლით 3-4 საათში ერთხელ და არ გამოიყენოთ ერთჯერადი ნიღაბი განმეორებით. Пирбадис тареба савалдебулуа როგორც ღია, ისე დახურულ საჯარო სივრცეებში. Атаре пирбадес зорад, ნიღბის тарებით ჩვენ ზრუნავთ საკუთარ და სხვების ჯანმრთელობაზე. Ieri, clear. Clear, gonieri. Gonieri. Ieri. Tranieri. Ieri. Petnieri. Ieri. Ieri. Sulieri. Ieri. Tessieri. Tessieri. Sulieri. Sulieri. Ieri. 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 Petnieri. Ieri. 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 Pulischmieri. Pulischmieri. Ieri. Ieri. Onobieri. Ieri. Mocha. COVID-19 სახიფათოა თქვენი ჯანმრთელობისთვის. ვაქცინა იცავს. ვაქცინამ გამოსდის ყველა ეტაპი გაიარა. ის აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. მისი გვერდითი მოვლენები მინიმალურია. ვაქცინაციის სარგებელი ბევრად აღემატება რისკს. ვაქცინამ დაამარცხა ბევრი ვერაგი დაავადება. პანდემიას დავამარცხეთ მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაციით. აიცერით, ნუ დაელოდებით COVID-ს. აიცერი და შეიძინე იმუნიტეტი. აიცერი და დაიცავი შენი ოჯახის წევრები. აიცერი და დაიცავი შენი მეგობრები. აიცერი და დაიცავი შენი კოლეგები. აიცერი და დაიცავი შენი პაციენტები. აიცერი და დაიცავი ჩვენი ქვეყანა. აიცერი და იმოგზაურე. დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ვაქცინაცია საზოგადოებრივი პასუხისგებლობის ნაწილია. ვაქცინის გარეშე ვერ დავამარცხებთ COVID-ს. გავანთავისუფლოთ ქვეყანა COVID-ისგან. დავინახოთ ერთმანეთი ნიღბების გარეშე. Tam Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკესრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდია. თავად მითი ამირანის შესახებ ერთ-ერთ უძველეს მითად ითვლება დედამიწაზე. ყოველ ორ შაბათს და შაბათს 22 საათზე. გზაზე ერთი კაცი მიდიოდა. დამასკოს გზაზე შეხვდა სავლეს მაცხოვარი და პავლე დაქცია. გზამ უნდა გატაროს მიზნამდე. ეს ჩემი გზა არის. დამემგზავრეთ. პეტრე კოლხის საავტორო გადაცემით გზაზე ხუთშაბათს 19 საათზე. ადამიანები, რომლებაც შექმნეს ეპოქა და ისტორია, რომელიც მათი ხელით დაიწერა. თანამედროვე გმირები და ლეგენდები. Georgian Times-ის ახალ სატელევიზიო პროექტში. რჩეული. ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. ის ნეოლითის ხანიდან იწყებს ქირურგიულ ოპერაციებს, მათ შორის თავის ქალაზეც. ყველაზე ძველი ტრეპანირებული თავის ქალას ასაკი 6000 წელია. რა ცოდნაა ეს? ყოველ ორ შაბათს და შაბათს 22 საათზე. გზაზე ერთი კაცი მიდიოდა.
დამასკოს გზაზე შეხვდა სავლეს მაცხოვარი და პავლე დაქცია. გზამ უნდა გატაროს მიზნამდე. ეს ჩემი გზა არის. დამემგზავრეთ. პეტრე კოლხის საავტორო გადაცემით გზაზე ხუთშაბათს 19 საათზე. სიტყვის ხალხი, რას თავაზობს ხელისუფლება? რა გეგმა აქვს ოპოზიციას? როგორია ეკონომიკური პოლიტიკა? ვისი ჯიბე ივსება და ვისი იცლება? ვინ არღვევს კანონს? სადგადის ზღვარი სამართლიანობასა და სახელმწიფო ინტერესებს შორის? დროული კითხვები და დროული პასუხები. ეკას ეხნიაშვილთან ერთად, ორშაბათს და პარასკევს, 19 საათზე. მოვლენების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. საუბრობთ მსოფლიო ტენდენციებზე და გთავაზობთ ანალიზს საქართველოს საშინაო და საგარეო პოლიტიკაზე. რას ფიქრობს ხალხი საზოგადოებრივ პოლიტიკურ მოვლენებზე? მალხაზ გულაშვილის საავტორო გადაცემაში რეალური პოლიტიკა ყოველ ოთხშაბათს 19 საათზე. ადამიანები, რომლებაც შექმნეს ეპოქა და ისტორია, რომელიც მათი ხელით დაიწერა. თანამედროვე გმირები და ლეგენდები. ჯორჯიან ტაიმსის ახალ სატელევიზიო პროექტში. რჩეული. ქართული ცივილიზაციის დაკარგული ფრაგმენტები. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდია. თავად მითი ამირანის შესახებ ერთ-ერთ უძველეს მითად ითვლება დედამიწაზე. ყოველ ორშაბათს და შაბათს 22 საათზე. დაბრუნდით ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერშია ლაბორატორია და ისეთი სახალისო სარეკლამო პაუზა გვქონდა. ისეთი სახალისო, რომ მე მგონი ჯერი მაყურებელი მიხვდება ცუცოტა ხანში რა შეასაქმე. დღეს გახმოვანებაზე ვისაუბრებთ და ბუნებრივია, ჩვენი სტუმრები არიან ადამიანები, რომელთა ხმის გაგონებაზეც გვახსენდება ბავშვობა. გვახსენდება ძალიან ბევრი ამბავი, თურმე გაირკვა აქვე თაკო, რომ ჩვენი ოპერატორები და არა მარტო ამ ადამიანების ხმებზე ყოფილან გაზრდილები და მოკლედ ბევრი რომ არ ვილაპარაკო, დიმიტრი დატიშვილი და ზია დოლიძე. დიმიტრი დატიშვილი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით. აბა საერთოდ ვერ ხვდები რომელ არხზე რომელ ფილმს უყურებ და სინდრომ ვიყურო შეიძლება. კი ბატონო. ისიქი აქედან აქედან უცბად ეს ხმები, ნაცნობი, თქო ოჯახის წევრი როგორ გქონდა. აა, ეგ ხსიახება ხო რომ ვიღაცა თქო ნანახი არა ეს 10 წელი რა, ანუ 5 წელი მაგას. მოგავზიადებთ. ხო და მე დავინახე მინდა რომ ჩავეხუტო და ჩავეხვიო და ის ჩვენებრაც რა გამარჯობა. ხო და ეს თავიდან ძალიან წინდა, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ესე იგი ვერ დავიმსახურე მის კეთილ განწყობა და თუმცა უბრალოდ იმიტომ რომ ოჯახის ყოველდღიური ეს მის ეს მაგარენა. ნუ ნახულობ რა, არ ნახო. ანუ მე მინდა რომ ჩავეხვიო. შენ კი კაცო და დანარჩენები როგორ ახალ. შენ ხო, შენ. აი მაშინ წარმოიდგინეთ ყოველას რომ ესეთი ხმა ყვესმოდა რაღაცა და ერთ გაყმოვანები. ბავშვობაში რომ თქვენ იქნებოდით ხმა რომელსაც აი გაირკვა რომ ად ოჯახის წევრები ხართ ადამიანები. ისინი მალავდნენ მაშინ გახმოვანების სიტუაციას, ხო? მაშინ მოპარული იყო აბსოლუტურად ყველაფერი და მაგიტო პროვა არის. ამიტომ იყოს კაკებს რო არეცო. ხუთში ნალაპარაკები. ჩვენთან პირიქით. არა, ლამაზი იყო და იმიტომ. ისე არ ვიცით ვინ არის, ხო, დღემდე. რამიშნულო. სხვადასხვა იქნება. არა, ვიღაცა იქნება კი. ერთი იქნება. არა, რამდენი იქნება და არიან რეალური ადამიანები იქნება. კი, კი, რამდენი. არ მნიშვნელობა არა. ძალიან ბევრი ფილმები შემოდიოდა და ყველა ერთი დააკვდებოდა იმ ვიდეოკასეტებში. ჯერ ყოველზე ერთი მოგესმოდა. თუმცა აუცილებლად უნდა გკითხოთ ორივეს, აუცილებელია გახმოვანებისთვის რომ იყო მსახიობი. მსახიობის პროფესია, რატომ? აი როლს ირგებთ სადროს? სასურველია. რატომ? იმიტომ რომ რაღაცა უნარჩვები აქვს მსახიობს ისეთი, რაც საჭიროა სწორი მეტყველებისთვის. ხოლოდ ამიტომ? ну რაღაცა აი როლის მორგება გიწევთ თუ ნაკლებად? არა, თამაში მანდამაც არა. თამაში ახლა დუბლერის დუბლერის სიტუაციაში როგორ არ გვიწევს? გვიწევს. დუბლერში კი მაგრამ დუბლერაზე კი, დუბლერზე კი, მაგრამ აი ვოისოვერის თემაში
ну залаунებურად ისეთი თემა არის რა ხო ვიღაცა მიზდევს გაჩერდი გაჩერდი ასე თუ ხარ არაფერ არ გაჩერდება ის ხო რაღაცა მომენტი არის თამაში მე აი დიმას ამეთან ხმება რომ როგორი რაღაცა არის არსებობს სამი ტიპის გახმოვნება ვოისოვერის ხო ძირითადად პირველი არის ინფორმაციული ხაზი მოკლავ მეც მოკლავ ჩაულებრი გამარჯობა როგორ ხარ გამარჯობა როგორ ხარ შე როგორ ხარ სახში რა შვებით მადლობთ კარგად იყო არაფერი დამოკიდებულება ეს არანაირი დამოკიდებულება არ არის ინფორმაცია საწუდი მაყურებელს უბრალოდ ისინი რასაც ლაპარაკობენ არის მეორე ვერსია რომ შეთავსებულია ნახევრად თამაშია და არის მე მესამე ვერსია ალბათ ეხლა ეს არავის არ დაუყოფია ასე კატეგორიება და ციგნად არ გამოუცია მაგრამ ყოველ შემთხვევაში მესამე ვერსია არის უკვე დუბლიაში ну а я хлеб дублеш тамашу чоловлебрат чоловлебрат тамашу хо просто ай екими хаусис შემთხვევაში როგორ იყო ჩვენ ძალიან сахалисе იყო ჩვენ ასოცირდები პირდაპირ აი ეს ხო მე მგონია რომ უნდა მიმიკურნაო როგორც თქვენ ახლობლებს არენატრებ მე მგონია ხომ რამე დიაგნოზა ძალიან კარგი სერიალი იყო ჯერ ერთი ეგ იყო თავარი რომ კარგი სერიალი იყო თორე მე კი არ ვიყავი ძალიან მაგარი მაგრამ მაგარი არის ის კაცი ვინც ითამაშა ეგ თუმცა ჩვენამდე მოვიდა თქვენი ხმით ну ესე მოხდა ხო მე ამარჩიეს და მე გავახმარე ეგ იყო და ძალიან сахалисе იყო ჩვენ სამაზე მუშაობა რა იმიტომ ძალიან კარგი მსახიობია და საერთოდ კარგი სერიალი იყო არ არის სერიალები რომლის გახმოვანებაც ისე ძალიან არ გინდა თქო აი უფრო საიქნე მე არა მე ბედმა დამინდო მე ბედმა დამინდო და ეგეთი სერიალები არ გამეხმოვანებია ვენესუელა არა აი არ ყოფილი ხარ ვენესუელა არა ერთხელ გავახმოვანე 1300 სერია იყო ინდური და აი ой расасия ეგ და ეგ დააყავი და кай რომად გიხმოვანებია ანუ 1300 სერია არის ბევრი ძალიან და ამ ყველაზე მაგ ყველაზე მაგარი სერიალია ინდური აი დარწმუნდე მე იმიტომ რომ აი თელ სოფლიოში იყიდება თელოსოფლი უყურებს და ყველა მოსო რასის სულელია, აი ძალიან ეფასიანია. და რატო ყიდულობენ და უყურებენ? ანუ ესე რაღაც მაგია არსებობს, ხო? ფაქტია, იმიტომ რომ ყველამ ვიცი. გახმოვანება ვიღა ძალიან მაგარი, ძალიან სასაცილოა ეს. საკმაოდ დიდი. და რას უკავშირდება ეს სასაცილო ამბები? შეიძლება რომ აი ამ დროს რა შევით ახლა? აი ამ დროს რა ხდება? რა თქმა უნდა, შემოთავარ შემეხმარებარ გავიდეს მე. ესე იგი ცოტა მოგიწია გახმოვანება, იქიმდეც ის. სხვადასხვა ისინი არ შეფასებები გვაქვს. ზოგჯერ ისეთი რაღაცა რო არ შეაგინო არაფერ გამოდის. ეგეთებიც. ისეთ შეფასებას გააკეთებს ხანდახა რო აი რო არ შეაგინო, გულში მაინც რო არ შეაგინო. ხო მაგალი ფიქრია ძალიან კარგი. ხო რა. ხო. რატომ გავაკეთე? მე რეკავს, რა და ის იმის мама. ტელეფონზე. გუბი მე რეკავს. ხო კარგად არის. განსაროგდი სანამ დიდი რეკავს. ოთახში მარტო როდა მეთა სადავდე ჩემპიონ საფოსელად. ეს ახალისოა ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ამის ეხა 1300 სერია ამის ყურება. ახალისება. ახალისი მე გეკარგება მე ახალისი. ძიეთ ყველაზე მეტი. ხო, შენთან. 950. ეს იყო ჩენტო ვეტრინე. ჩენტო ვეტრინე და მახსოვს მაღაზიაც ერთი რაღაც ამბავი მოხდა. აბა. ну гахмоонებაში ჯიხურში ვართ უკვე ვახმოონებთ კიდე რაღაც მე 656-ს თუ რაღაცას და რაღაცა წყვეტა იყო ეთერში იმიტომ რომ საბაჟოზე და ჩარჩა ეს ფილმმა დაიგვიანა და რაღაცა პერიოდი გაწყდა ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ტოვეტრინი არ არის ქალაქში მე უყურებდი ხო თვითონ და ძალიან ცუდი აღარ ხო არა გაირკვა რომ თქვენს ტელეკომპანიაში ბევრი უყურებდნენ ხო და ისეთი ის იყო რომ ტელეფონმა დამირეკა და ახლა ჩვენ ტელეფონებს ვთიშავთ ხოლმე მაგრამ ნუ ერთხელ დარეკა ორჯერ დარეკა სამჯერ დარეკა და როგორი რაღაცა არის ხა სტუდია დიდია რა და იქეთ ხალხი მუშაობს რედაქტორები ყველანი ჩვენც ჯიხურში ვართ გარეთ ვიდეო ინჟინერი ჩაწერას ახორციელებს გვერდზე პარტნიორი მიზის და ნუ ბოდიშით მეთქი რა მაგრამ უნდა უპასუხო გამარჯობა გამარჯობა ჩვენ დავეტრენეზე არ ლაპარაკი. გის, გის. ოღონდ სანამ გავიგებ ახლა, მეო ბებიაშენის მეზობელი ვარო, ჩოხატაურშიო. ვაი მე დედა, მე ბებია ცოცხალი მყავდა მაშინა, მეთქი და ეტაკა რაღაცა ეთქობა და ამართ ამ ქალს და მე ბებიაშენის მეზობელი ვარო ბათუმიდანო. აუფ, მეთქი ესე იგი ფილოსოფელი გაწყდა, რომ ეს ახლა იმის მეზობელი ბათუმიდან მემირეკავს რაღაცაზე. ხო მეთქი დია დიახმოთ ყველაზე სასაცილო და ყველაზე მიუღებელი ჩემთვის ამ კონკრეტულ სიტუაციაში რო ვერ მივხვდი ის იყო რომ კაცი მირეკავს ამ თამაზი ვარო და ხო დიახ თამაზ ვერ ვიცანი კაცო ვინ არის მაგრამ ბებია ჩემ მაინტერესებს როგორ არის და ერთი რაღაც კითხვა უნდა დაგისვალო გისმენ მეთქი ჩვენ გაჩერდა იქ გარშემო ყველანი გაჩერებული რედაქტორი მაგა აჩერეს ის ჭაკუნი იმიტომ ეს ხმა ისმის გას მიკროფონში ვლაპარაკობ იმისი ხმაც ისმის ერთი რაღაც ცუნამის მოლოდინია. ჩაოლებრივად რომ რაღაცა ახლა მოგყვებსიო რო აი ეს სამყარო და რაგვია. ეხლა მომზადებული კითხები რომ რამდენი წლის იყო ბებია შენ და რაღაც თელი ამბები არის და სილვია გადარჩება ოპიკა.
ვერ მეხვდი ახლა კაც ბებია ჩემს ნათელა ერქვა სხვანებულს ეს თამაზია ეს სილვია ვინღა ჭირი არის და ეს გვერდზე პარტნიორი გოგო მიწყა და გადავარდა რა ანუ სილვიას ეს იმდენ განცდებში არ იყო ახლა ბებია ჩემ კაი ჯანდაბას მომისამძიმებდა მაგრამ სილვია გადარჩებოდა ну манди ყო შეფასებებს როგორც თქვა იმამ ხმამაღალი ფიქრი აქ სილვიასი მეთქი ახლა გახმოვანებაზე ვარ მანდ შენი მეთქი და ასე შემდეგ ასე რომ ესეთი რაღაცები ხშირად ხდება ხოლმე მაღაზიაში არ შესულხა თქვენ სერიალები სახმოვანეთ ტიპი როგორ გიქხება კაცო კაი გავიგე ხალმა კითხოს რომ შენ რატო უყურებ ამ სერიალს მე კაი მე ჯანდაბა სიმწურვე თუ მიხდიან არა ფილმებსაც ხახმა არა ფილმებსაც კი ფილმებსაც როგორ არა მაგრამ ის უფრო გრძელვადიანი თემა სერიალი 1300 სერიალა 1300 სერიალში ფაქტურად ნათესავები არიან ეგენი ჩვენი ხო მე სახები შეცვალეს ისე უტიფრა თან ჩატი და ბებჩიც ჩატო ანუ ერთი პერსონაჟი ის თამაშობდა და უცხო რაღაც სერიალში სხვა და იმას ეძახიან უტიფრა იქ ზედმეტი თამაში რომ დაიწყო ესეთ ვოისოვერის გახმარება ნუ ეს არ უადგილოა რა ძალიან რომ დაიწყო შეშენ ემოციების გამოყოფა და მოყოლებს ეხამოშება ეს რა თქმა უნდა ეკრანზე რა ჩანს ის ამ თავარი შენ ეხმარები მოყოლებს ეგ არის ახლა როცა დუბლიაჟი ეგ სხვა არის დუბლირება სხვა არის იქ სულფასოვანი თამაში უბრალოდ შენ არ ჩანხარ ხო და ეს ვოისოვერს როცა აკეთებ მაშინ ნუ ზედმეტი თამაში არა აი განწყობა ის არის ოღონდ მინუს თამაში თუ შეიძლება ასე ვთქვა რა აი განწყობა ოღონდ მინუს თამაში მინუს ემოცია. მე ვერ ვიტყოდი თაკო რასა და ჩვენ სახიობები ვარ, მაგრამ რთული და აბსოლუტურად. არა, ჩვეულებრივად ახლა რაც არ უნდა ყველანი მსახიობები შეხედვართ აქ ხო პროფესიი და აქედან გამომდინარე ადამიანები ვართ ხო ჩვენც და ახლა თუ განცდებში შეხვალ და კაი ფილმია და რაღაცა შენ ზედმეტ ემოციას ოდნავ ზედმეტს ვამბობ თორედ იმ მართალი აღნიშნა რომ ახლა შენ იმაზე მეტად ითამაშობ ვიდრე ის თამაშობს. არანაირად არ გამოდის რა და შენს ფერს აძლევ, შენს დამოკიდებულებას აძლევ რაღაცას და კონკრეტულად ეგ არის, თორე ეხლა მსახიობი უნდა იყოს თუ არა სასურველია, მართლა სასურველია, თორე ჩვენს გვერდზე ეხლა უმუშავია ხალხს, ვინც და ეხლაც მუშაობენ, ვინც პროფესიით არ არის მსახიობი, ან ჟურნალისტია. შეიძლება უკეთ ახმოვანებს და ეს შესაძლოა ზოგიერთ მსახიობზე უკეთაც ახმოვანებს. მე ასე ვთქვი, მუღამი თუ შეიძლება ეს სიტყვა ხო, მუღამს დაუჭერ, ასე გამოგია. ან პრაქტიკის ამბავიც არის შეიძლება. პრაქტიკამდე სანამ მიხვალ მანამდე ხომ უნდა უნდა მიხვდე რა უნდა გააკეთო შენს ტელევიზია არ არის მანამდე პრაქტიკა სანამ გაივლი მანამდე ნიგი ხომ სამწუხაროდ მამაჩენს ტელევიზია არა აქ და მე ვერ დავუჭირე მუღამი ერთი ორჯერ წადე და ვერ გამომედო პირველი ფილმები თუ გახსოვთ პირველი შეხება ამ ყველაფერთან საერთოდ რატომ გახმოვანება ფილმი იყო კი ჩემი მახსოვს უკან უკიდურესი ზღვარი იყო თეატრონში გავახმოვანების ფული დღესაც არ ამიღია, მაგრამ არა უშავს. მაშინ დაუჭირეთ პირველს, ხო? პირველ ახსე. მე უხავსი წინადადებათ რაღაცა. ერთად ხომარ გაგიხმოვანებიათ რა. ერთად ვითამაშეთ სერიალში თორე გავახმოვანებ. ოი, სერიალში თამაშზე შენ თუ არ მოყვები, მე მოყვები მაგისტორიას. კაი რაღაცა იყო. დიმა და ზაზა იაკაშვილი თამაშობენ დეტექტივებს და მე იქაც გახმოვანების მსახიობს თამაშობ. ეს ორი სერიალში გახმოვანების და დეტექტივები რო იყო და ეს ორი გახმოვანების გიგანტი მომადგა ჯიხურის კართან. მე ვარ მოწმე, ვიღაც მოკლეს, ხო გასწავლეს ეს პერიოდი და ამის ეგმერის მოკლეს მე. მეც მკლავენ, მაგრამ წინა დღეს ნახულობენ ეს მოასწრეს რა და ისეთი სიტუაცია რომ საუბარი აქვს ეხლა ეგ რეჟისორის და სცენარისტის ტანდემი იყო ორი გახმოვანების მსახიობი მიდის მესამე გახმოვანების მსახიობთან და ამათი დიალოგი არის ეხლა ხო წავიკითხე და რა მაგარი პროფესია აქვს თუ ბიჭო ამათო? ეს ორი ნაგლი ლაპარაკობ ჩემზე. რა მაგარი პროფესია აქვს? ჩვენ ვაგერო ტყუას უშვერთო გულსო და სხეულსო და ესენი კიდე ქვეყნის ფულს იღებენ ამ ჯიხურში. და რო წავიკითხე და ეხლა ეს ჯიხურის გარეთ ხო ეს საუბარი მიდის უკვე იწერება. ბიჭო სიცილიეთ გამოვდივარ ეხლა იქედან და აი ესეთი სიტუაციები ხშირად ხდება ხოლმე რა. და იქაც მასე ვთამაშობდით ხოლმე. იქაც ის გახმოვანებს სახეობი ვიყავი, პრინციპში ბოლო გახმოვანებაზე მოვიდნენ ესენი მე ვარ დღეს გიმონკლეს და. ჯვარი წერია. გამოიძიეთ მე? გამოიძიეს კიო.
როგორია საკუთარი ხმარო გესმის? აი მაგალითად როცა უყურებ ყოველთვის გეხამუშება და გქონია რომ რაღაც მე პირ ხო რომ რაღაც მე რე ეჩვევი. მე მაგალითად აი ჩემ გახმოვანებულ ფილმს ვერ უყურებ. მართლა ვერ უყურებ. მესმის. რატო იცი რომ ხარვეზებს ვიჭერ მე რე აი სად დავაკელი სად თუ кай ფილმია თორე ხა სერიალს ისედაც ვერ უყურებ. არა ხო. არცერთ შემთხვევაში. არა, სერიალები როგორ არ არის, кай სერიალებიც არის ხა. დოქტორი ჰაუსის კარგია. ძალიან მაგარი სერიალია. ეხლა სამშობლოს ჰომლენდს ვაკეთებ. ძალიან კარგი სერიალია. ოღონდ ისე ჩკარალაპარაკობენ. ენას მე რა თასში ვალბობთ ხოლმე რომ რა შიშხინი აუვიდეს და ესეთ რატო ამოიოხრე თასზე თქვენს კედათან. ეგეც ფრანგები ძალიან სწრაფად ლაპარაკობენ. იმათვის ნორმალურია და ჩვენ როგორ არის სხვადასხვა ენას სხვადასხვანაირი წყობა აქვს რა. თქვა ინგლისურად შეიძლება ადამიანმა თქვას ფრაზა ხუთ სიტყვიანი, ჩვენ თარგმნიან არის 8 სიტყვიან 9. ცხრა. საფრანგეთში კიდე თოთო არ ესე რაღაცა. აბოლოდ ეტყვი და შენ გაგ მთელი ამბავი. და ძალიან სწრაფად. ის არის კაია, იაპონური არის კაი რა. მაგარი. რას ლაბარო 15 წუთი რაღაცა. აი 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 ლაპარაკობს და როგორ ხარ? და დინამშვიდობისა. დინამშვიდობისა. როგორ ხარ? სახში რა ხარ? არა, ნუ თავის სპეციფიკა და თავისი ისინი აქვს, მაგრამ საქმე მასია რომ ამას ვერ გაიქცევი რა, ხა ნუ ვერ გაიქცევი, ეგეთი ენა გვაქვს და ნუ ჰა. რა, გადასარევი ენა გვაქვს ნამდვილად. მე მომწუ შემი ენა, უბრალოდ საქმე მასია რომ ის იმ ფრაზას თარგმნენ ასე და სხვანაირად არ ითარგმნება და ნუ ჰა. ტემპში როგორ ეტევით? ტემპში ვერანაირად ვერ ვეტევით, იმიტომ რომ აი ინგლისელმა ხა ამერიკელი ჰაი დაიძახა და წავიდა. შენ მე სანამ გამარჯობას ეტყვი, ხო იმან უკვე ოჯახიც მოიკითხა და წავიდა საქტობა საერთოდ ციოს კუმრობა და ამთავრა. აი თემარე, გამარჯობა. ჰაი შენ ვერ უპასუხო, მაში რაღაც თარგმნი ახლა. ჰაი თუ არ გადამითარგმნე, აბა დანარჩენს რატო მითარგმნი, ხო? არის ახლა ჩვენთან არის დაუშვათ სხვანაირი, მაგრამ ჩვენი ენა არ ვაბლაპარაკობთ ახლა ვიღაც ენასთან მიმართებაში შეიძლება ცოტა გრძლად იყოს და. შესაძაც ერთ სერიალში რამდენიმე პერსონაჟს ახმოვანებს, თაობა არის ასეთიც. აქ კიდე უფრო რთულად არის, საკმარცად ხასიათის ცვალებადობაა თუ როგორ ხდება. დამოკიდებულება სული ელემენტარულად. აი, გაგეხმოვანებთ ახლა. მოდი გავახმოვანეთ, აი რა. გამარჯობა, გამარჯობა. აი, ტონალობა სული. ნუ თუ და ახლა ესეთი რა, გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხარ? არ ამიშავს. ჩაოლებრივად რომ შენ თვითონ განასხვავო ის, შენ ხო ხაზების მიხედვით ასხვავებ, ახლა ერთს ჯონი ქვია, მეორეს ვალოდია დაუშვათ, ხო? კი ბატონო. პირველს აკეთებს ხვანაირად, მეორეს ხვანაირად. როდესაც ჩქარი საუბარია, ჩქარი საუბარი, როდესაც არის მერე ჭირს ცოტა თორე, სხვა დანარჩენი არ აქვს. ხდება რომ ქალის გახმოვანებაც. ოი, ქალის გახმოვანება არა, არ გქონია, მაგრამ ერთი შემთხვევა იყო ტელეკომპანიამ ზეში, მაშინ ხო იყო ხოლმე ეს გამოკრულები, ახლაც არის კაცოს. განრიგი გამოკრული იყო დღევანდელ დღეს. სახიობები რიცხვი აწერია დღევანდელ დღეს, სახიობები წერია ზუია დოლიძე. გავიგე. ეხლა გვერდზე აწერა ხოლმე გმირები. ფილმი იყო, კარგად მახსოვს, ვირთხების რბოლა. და ბევრი ხალხი ვახმოვანებთ, 7-8 კაციანი იყო, იმენა მღეროდა რა, მღეროდა ფილმი ესე იყო და ჩავხედე, ჩავხედე, ჩავხედე და ზუია დოლიძე უპი გოლბერგი. გოგიშდი კაცო ეს უპი გოლბერგი მე ქალადმაწერია გონებაში და რა ხდება? ნუ ეტყავა მეთქი ა მეხუმრებიანან რაღაცა. ავიდა ეხლა, მაგრამ სანამ უპი გოლბერგამდე ვიღაცა ვახმოვანებს ხუებსაც და უპი გოლბერგი მოდის ეხლა უკვე ვсё. და არ გავახმოვანე, კაცო, მე მგონია მეხუმრებიან და ზვიად დამიძახეს. რა იყო? ქალია მეთქი კაცო უპი გოლბერგი. მიდი გაახმო და მახსოვს. მე უკვე დარჩა ოსერცი ლაპარაკი. უბი ხო ისედაც ისეთი ვიზუალი ქონდა და გამოვიდა ასეთი. ასე რომ ქალი გახმოვანებული ყავს, არ არის პრობლემა. სიმა შენ თუ ყავს ქალი გახმოვანებული, არ გახსენდა. არა. არა. არ გახსენდა, მაგრამ კაპიოდა. არა, არა. მე მახსოვს, რომ გავახმოვანე ტუცი და ეს რა ქვია? ჯარში მხოლოდ კაცები. იქ აი ესენი კაცები არიან, რომელიც ქალს ქალს თამაშობენ. ტი როგორ საინტერესო იქნებოდა ისე? ჰა? საინტერესო გარდა. საინტერესო მაგარი ფილმებია ორივე ხან. არა, სწორაა. მაგარი ფილმის გახმოვანება ძალიან კარგი რა. სასიამოვნოა, მაგრამ სახებს უყურებ და ბევრ ამასაც სწავლობ კიდევაც რა, როგორც სახიობი. სხვადასხვა თქო. არა, მე მაინტერესებს აი როგორ შეიძლება რომ თქვა რამდენიმე ფრაზა იმ ძალიან კარგი ფილმ არ არსებობს. ეგ რა მახსოვს? ეგეთ არასეოს მან დისკუტატავას აღასე. მე მგონია რომ ამაში ძალიან ჩართულები ხართ და დამოკიდებულება არის თითქოს რა. როცა ვახმოვანებ, მაშინ თავდება. მაშინ იმ წამში ხო? იქავა რა. და რეაქციებს რაც ეხება კიდევ რომ უყვეთ აი რამე.
როდესაც ქუჩა გამორიცხულია ხა არ არსებობს დაილაპარაკებს და მომენტალურად ყურადღება არ იწყებს ესკენ. მიდის. იმ წუთას როგორ ჩვენებ რომ რაღაც არის ჩაბძული. არა, რეალურად ახლა ვიანგარიშოთ რომ აი ყველაზე მეტი გვერდის მიხედვით რამდენი გაგიკეთებია. 350 გვერდი ჩვეულებრივი ამბავია წაგიკითხავს დღეში, ხო? ყველაზე ნაკითხი ხალხი ვართ ისე. ხო და 350 გვერდიდან მინიმუმ ნახე 5 წინადადებაც რო დაგამახსოვრდეს ყოველდღიურად. ეგ არ არსებობს შანსი არ არის მაშინ. არა, ტვინი გადაგეკვდა. მაშინ გვექნებოდა რაღაც არქივი ტვინის ნაცვლად რა. ის არის ჩვეულებრივი მექანიკური თემა, ალბათ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მასია. დამთავრდა, всё, დაივიწყე. მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ფილმს რო ახმოვანებ, დამოკიდებულებით ვიცი იმის შემდეგ რა რომელიღაცა ფრაზა მახსოვს. მაგრამ გახმოვანებაში დიმამაც იცის, რომ რომელიმე ფრაზას არის ხოლმე ხშირად ესეთი ფრაზები, რომ ის ფრაზა აუცილებლად მოყვება. გამარჯობა როგორ ახარს ვარიანტის გარდა არის კიდე რაღაცა ფრაზები, რომელსაც ქვეცნობიერად ცნობ, რომ ეს ახლა მაგას იტყვის და ამბობს. იმიტომ შეიძლება ჩემი გახმოვანებული არც იყოს. აა, გავიგე მე. და ჩემი გახმოვანებულიდან დაუშვათ ფრაზა მახსოვს, რომელიღაცა ფრაზა, ოღონ თუ მესმის ის რა, თუ უყურებ, ეტყვის რა, ისიო, ეს ახლა მის შემდეგ ეს იქნება. შეიძლება რაღაც ემოციურად გაგახსენდეს კონკრეტულად. აი, რა სხვაობაა ფილმისა და დაუშვათ ანონსის გახმოვანებაში ხო? ანონსი წარმომადგენლობითი არის. ანონსი უკვე აი, ანონსი არის როგორ მალე ლაბორატორია. ნახეთ, ორი მსახიობის სტუმრად. Всё, აი თემა. ეგ სხვა დამოკიდებულება. ჩვენ ის როგორ იქნებოდა? ლაბორატორია ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში ლაბორატორია როგორ შეიძლება რომ გამოვაცხადოთ? ცუდად. მაგრამ რატომ არ მოგწონო? არ მე მომწონხართ, მაგრამ რატომ მსახნათ? რატომ გავა უბრალოდ ასე? არ გავუბრალოდება, თუ კი გაქვს რუსი. საიდუმლო ლაბორატორია. აი ექსკლუზივია ხმაზე. საიდუმლო ლაბორატორია რაღაც ისეთი. მე მახსოვს ემოციურად ერთ რაღაცა რომ მაშინ როგორ იყო ისე რომ როცა დავიწყე ფილმებს ახმოვანება, რამდენიმე დღე ახმოვანებდი ფილმებს, ერთ ფილმს. რამდენიმე დღე ახმოვანებდნენ რუსთავიოზე მაშინ ფილმებს რა, 3-4. და მე რაღაც პერიოდი დამკვიდრდა რომ ორ დღეში უნდა გახმოვანდეს ფილმი. ხო და მე ჩვენებოდა რომ ორ დღე ზედმეტი იყო ამისთვის რა. ორი დღეც ზედმეტი. ხო, უბრალოდ შეიძლებაოდა. და ერთი ფილმი მაშინ მახსოვს, სასიკვდილო იარაღი უნდა გამეხმოვანებინა და გავახმოვანე ერთ დღეში. ხო და ერთ დღეში რომ გავახმოვანე ესე როგორ გახმოვანებო, ჩვენ გიშურა, როგორ ჩვენ ორი დღე, სამი დღე ხანდახანო და მოუსმენთ, მე დაჯეკეთ მოუსმენთ და ნახეთ ხო და თუ არ მოუსმენთ გამოვიდა კი, თუნდაც შეიძლება ერთ დღეში გახმოვანება და მაშინ მახსოვს ეგ ფილმი, იმიტომ მახსოვს, აი პირველად ერთ დღეში გავახმოვანე აი ეს იქ იყო მუღამის არა ძალიან კარგი ფილმია თან და თან გავახმოვანე კარგი ისა ხო და ეგ წავიტრავა ხო პირველად მე გავაკეთე რუსთავიოში ერთ დღეში რომ გავახმოვანე ის ადამიანები ვისაც მინც ვიჩოლები იყვნენ სამი დღე ყოფნას და ისინი ეგრე ერთი დღე ესე იგი კარგად არა წარმოდობა ესე იგი ესე ხო კი პროდუქტიული კი ესე ჯობია რა უფრო ადვილი ახლა ერთი ფილმისთვის სამჯერ რომ მიხვია ტელევიზიაში რაღაცა ერთხელ მე ძალიან დადი თან განწყობაზე ხარ რაღაცა ახლა როგორ ხდება ახლა ახლა ნუ 2 საათიანი ფილმი საათი და 30 წუთი საათი და 40 წუთი გადახტომებით გადმოხტომებით კი უნდა გააკეთო. არა, მაშინ ფირზე ხდებოდა ეს ხო, კასეტები იყო. ეხლა უფრო ადვილია რა თქმა უნდა. ეხლა რამდენ ხანში ახმოვანებთ? ეხლა ვადაზია დრეგაც. რაც არის ქრონომეტრაჟი, მასე გაცილებით ნაკლები დრო. ან დღეში 3 ფილმი შეიძლება ჩაწეროთ და ნუ 4-ც. კი. ოდ მე გამოდებულებული ხარ, მაგრამ ნუ არა უშენ. ანიმაციას ნახوار ქონიეთ შეხება. კი, როგორ არა, ანიმაციასთან როგორ არა ეხლა ჩვენი მონაწილეობით, ნუ კონკრეტულად ჩემი მონაწილეობით ის დისნეის ველოდებით ეხლა ბრავო რეკორდში, რომ 22 ფილმი არის, რომელიც უნდა გავახმოვანოთ უშუალოდ იმათგან დაკვეთით და ასე. ანიმაცია უფრო კარგია. ანიმაცია ისიც არის, რა ქვია, მაშველები რაღაც ფილმის არის, მულტფილმი არის ბავშვების, ესეც პირველი არხის პროექტი, სადაც ანიმაციებს ვაკეთებთ. ანიმაცია უფრო კარგია, იმიტომ რომ არ არის საუდებლო იმ სპირის მოქმედებებზე დააჯინო და იმასა გაკლატული პირები და რასაც გინდა იმას დააჯინე. გინდა ჰაიტკი და გინდა გამარჯობა როგორ ახარ და. აქედან გამომდინარე უფრო ადვილია, მაგრამ უფრო თამაშის თვალსაზრისით უფრო სხვანაირი არის. უფრო მეტი წები. კი, ბავშვ ვერ მოატყუებს ხო, ბავშვისთვის ხოდა სხვანაირად არის და აქედან გამომდინარე უფრო მეტ პასუხისგებლობით კიდები, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ჩემაშულმა რომ ნახოს ეს რა გიქნია мама რო არ გითხარს რა. თუ გიცნობ მაშველები გავახმოვანე 150 სერია იყო მაშველები.
მომიყურეთ ეს მე მიჩი მიყვარდა სრული სერიოზულად პლაკატით ვქონდა გაკროლი წინ ამიტომ მახსოვს კი არა ყველაზე კარგი სერიალი იყო ეს ცელი პლასმასი თუ ისე კი ბატონო ორივენაირად მაგრამ მაგრამ მაიმუნოდი ხოლმე რაღაც მაგრამ დევიდ ჰესელჰოფი ეს მომდი კი ბატონო რაღაცა ნიკოლ ეგერტი ეს ყველი ბრალია მე რომ მიჩი მიყვარდა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ დევიდ ჰესელჰოფი საქმიანთან მომდა ის გოგო გამოშთავდა პამელა ანდერსონი თავაშობდა პამელა ანდერსონი ხო იცო და მას როგორ ახმოვანებით? ან იმის გვარს ამოვდე ნიკოლ ეგერტი, ასე. უფრესა რა. მისტიურად. ძალიან საინტერესოა. ჯამთელი ხალხი დაბუდა აკეთეთ, არაფერი ახტებოდა. ცუდი და კარგი ხალხი ჩვენ ეს რეალია რაჯობია. აი, რაჯობია. ისინი ეს კარგად იყვნენ ჩვენს. ყველანი კარგად იყვნენ, ხო არა. ვინც უყურებს, ვინც ახმოვანებს, ვინც თამაშობს. ვისაც უყვარს. ძალიან დიდი მადლობა ზვიად დოლიძე და დიმიტრი ტატიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის. მადლობა რომ ასე გაგვახალისეთ და გაგვიხალისეთ დღე და გისურვებთ ფილმებს სადაც თქვენ თვითონ ითამაშებთ ალბათ ეს უფრო გაგიხარდებათ ვიდრე და სხვა გაგახმოვანებთ ნამდვილად ალბათ ყოფილოს არა ასეთი რომ ქართული სერიალები ფილმებს ეთარგმნოს ჩემი გაკეთებული გამიხმოვანებია მე თვითონ მართლა კი რა ხმა დაიკარგა და მე იზულებული არა არა მე გულისხმობ არა ქართულად კი დეტექტივები რუსულში და უგურებდა რუსეში ძალიან მაგარია, მიხარია. გისურვებთ წარმატებას, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. თაკო, 4 შაბათია დღეს და რუბრიკა გვაქვს საინტერესო. საინტერესო რუბრიკა გვაქვს, რომელიც ყოველ 4 შაბათს იქნება ლაბორატორიის ეთერში და ემიგრაციაში წასულ ჩვენ ემიგრანტებს ეძღვნებათ. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარი არის ნინო თედიაშვილი, რომელიც 28 წლის წინ წავიდა საფრანგეთში და რა თქმა უნდა იმ ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც მაშინ ჩვენ ქვეყანაში იყო ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და მიუხედავად ემიგრაციაში ემიგრაციის საკმაოდ ესეთი რთული პრობლემებისა მან მოახერხა და თავისუფალი დროის გაყვანის მიზნით ინტერნეტით შეისწავლა ხელსაქმე, რომელიც დღეს არის უკვე მისი პროფესია და აგერ უკვე სწორად ამდენი ხნის მანძილზე ის უკვე თავის პროფესიას უზიარებს ქართველებს და არა მარტო ქართველებს, არამედ ფრანგებსაც და ეხა მოდი ნახოთ სიუჟეტი, სადაც ის უკვე თავის შემოქმედებას დეტალურად გვესაუბრება. მეტყველია საქართველოსი არ ყოფილა და ძალიან მენატება ჩემი სამშობლო. ემიგრაციისკენ მიმავალი გზა მარტივი არ ყოფილა. პირველი გაჩერება მოსკოვი იყო. გაჭირობის გამო იძულებული გახდა მეუღლესთან და შვილთან ერთად უცხო ქვეყანაში ცხოვრება სუფთა ფურცლიდან დაეწყო. რამდენიმე წლიანი ემიგრაციის შემდეგ საქართველოში დაბრუნებულს კვლავ გაჭირება დახვდა და ისევ მოუწია სამშობლოს დატოვება. ამჯერად გერმანიაში წავიდა. უცხო ქვეყანაში დაგროვილი მცირე დანაზოგით კვლავ სამშობლოში უკვე ორი შვილით დაბრუნებულს მესამე შვილი შეეძინა. სამი შვილით ძალიან გაგვიჭირდა საქართველოში გაჩერება. მესამედ გავყიდით იძულებული რომ გამოსულიყავით ევროპაში, ამჯერად ესპანეთში. წლების შემდეგაც განსაკუთრებით სენსიტიურად იხსენებს დღეს, როდესაც მის ცხოვრებაში რთული გადაწყვეტილების წინაშე დადგა, როგორც ემიგრანტების უმრავლესობას, მასაც მოუწია შვილების დატოვება და მათგან შორს ცხოვრება. დღემდე მოყვება ის ფიქრები და განცდები, რომელსაც საკუთარ თავს ვერ პატიობს. საზღვარი ფეხით უნდა გადაეკვეთა. იცოდა რომ სამივე შვილთან ერთად ამის გაკეთება გაუჭირდებოდა. პატარები ამ დროს იყვნენ 4 წლის და 2 წლის. ძალიან მიჭირდა ამ მათ შორის ერთის ამორჩევა, ერთ-ერთი უნდა დამეწოვა აუცილებლად. მომიწია 2 წლის ნიკას დატოვება. უფროსი სწავლობდა სკოლაში, ვიცოდი ის უფრო მეტად გამიგებდა და შეეძლებოდა უშენობას. ძალიან ამის გახსენება და გამეცინებინა და ისე გაუპარულიყავი, მაგრამ ამ დროს ტაქსი მოვიდა რომ უკვე აეროპორტში უნდა წავსულიყავი და ამაჩქარეს და ბავშვს არ ეძინათ. ერთა ეხაც კი ყურებში გასის ხმა სუნესმის როტირო და დედა წაფუტდა.
ასე ადგილებული უფროსიც ეზოში ადგილებული იყო და მეცხომალე წამიყვანო. უმცროსი შვილი, რომელიც დედამ საქართველოში დატოვა, უკონტაქტო გახდა და ფსიქოლოგიური პრობლემები შეექმნა, რამაც ემიგრანტ დედას საქართველოში წამოსვლა გადააწყვეტინა. იმდენად იმოქმედა ბავშვებზე. ფსიქოლოგიურად დღესაც კი ამჩნევიათ ბავშვებს. უმცროსი შვილი 22 წლის ჩამოვიყანეთ აქ. ფსიქოლოგიური პრობლემებიც აქვს, ხშირად წევს ხოლმე სამოწყობილოში ცოლა. თავს ვიდანაშაულებ ძალიან, რომ ესე მოხდა, ამდენი წლები მშობლების გარეშე იყო. წლების შემდეგ საბუთების არქონის მიუხედავად ციხესაც კი არ შეუშინდა და სამშობლოში მათთან დაბრუნდა. მომიწია ალი საბუთებით წამოსვლა საქართველოდან, ასე და გამომიტანეს ციხე 7 წელი და ამ ინსტიტუტის შეგვეხო ყველა სასჯელი მომეცნა. დროის გასაყვანად აღმოჩენილი ნიჭი, ქარგვა, ფერწერა, ხაწერა და ტექსტ ტექნოლოგია თავად შეისწავლა. სხვადასხვა ფერის ზაფით და ნემსით შექმნილი ნაკარგებით ცდილობს მოგონებები ნამუშევრებში გააცოცხლოს. დღეს ფრანკ ხალხს ხელოვანის შემოქმედების და თვალიერების საშუალება მიეცა. დიდი სურვილი აქვს ქართველმა დამთვალიერებელმა ციხილოს ნამუშევრები. ყოველთვის ცდილობს მისი შემოქმედება განსხვავებული იყოს. რენში ტარდება ხოლმე ანონიმური ტალანტების გამოფენა ყოველ წელს ყველა რაიონში, სადაც ვიღებ მონაწილეობას. ებროულად 5-6 რაიონში ვიღებ მონაწილეობას. როცა ემიგრაციიდან სამშობლოში დაბრუნებაზე ფიქრობს და ეს ძალიან ხშირად ხდება, მისი გული ბედნიერებისგან სხვანაირად ფეთქვას იწყებს. დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ჩემი ცოდნა გაუზიარო ქართველ ბავშვებს, შევასწავლო ქართულის ეს ტექნიკა, იმედია, რომ ამის სრულდება ეს სურვილი და ეს გასაუბრები საქართველოს. ეს იყო რუბრიკა ემიგრანტი, რომელიც ყოველ ოთხშაბათს ლაბორატორიის ეთერში იქნება და მე ვუსურებ ჩემ ქვეყანას, რომ ძალიან მიუხედავად ისა, რომ ნინო თედიაშვილის ამბავის თავც რაც საინტერესო იყო, ნამდვილად გულს მოხვდებოდა, ვერ უყურეთ ვერც ერთმა ამის გარეშე, თუმცა მადლობა მას იმ ამთავრობებისთვის, საქმისთვის, რასაც ის აკეთებს და უსურვოთ არა მარტო ხალბატონ ნინოს, არამედ ყველა ემიგრანტს. ყველა ემიგრანტს მალე დაბრუნება საქართველოში. მე მგონი საინტერესო დღე გქონდა, ინფორმაციულიც, მხიარულიც. მეც ასე მგონია, მაგრამ მე უკვე მერიდება, აღარ ვამბობ არაფერი. თუმცა ვიქონიათ იმედი, რომ ლაბორატორიის ნახვა უხარიათ მაყურებლებს და იმედი აქვთ, რომ ჩვენ ამის იმედი ვიქონიათ, რომ მათ იმედი აქვთ, რომ საინტერესო და როგორც ჩვენ ახსენე ინფორმაციული დღის დასაწყისის რაღაც პატარა ნაწილი ვიქნებით ჩვენ. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. მე გემშვიდობებით, სულ ცოტა ხნით რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში 4:10 წუთზე მე და კოტე მათიაშვილი დაგიბრუნდებით დროებით.